როცა ასე იქცები, ცდილობ ორ სკამზე დაჯდე. და მშვიდდი. სიმართლე აღიარე. ფილის, წადი აქედან. არა, არა, დარჩეს, დარჩეს. რადგან უფლება აქვს გაიგო სინამდვილეში რას ვგრძნობ, განსაკუთრებით მასთან დაკავშირებით. რა? შენ. ყველაზე დიდი გველის წიწილი ხარ, ვინც ცხოვრებაში მინახავს. შენს ენაზე ლაპარაკი შემიძლია. უბრალოდ რიგს დაელოდე. გონია ჩემს სასიკეთოდ იქცევი, მაგრამ სინამდვილეში ზიანს მაყენებ. ჯიმშით, როგორ უნდა ვიცხოვრო მშვიდად, როცა ვიცი, რომ სახლი დაკარგე. სულ სხვა საქმეა ჩემი დასჯა რომ გინდოდეს. ასე, ამას როგორ ამბობ? კარგი, რადგან ასეა, ვერ წახვალ და ვერ მიგვატოვებ. მე და მეჰმედს ვერ მიგვატოვებ. თურმე რასაც ამბობდი ამ ხნის მანძილზე ტყუილი ყოფილა. მაგრამ შენი გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა. წავედით ფილის. შეყვარებულები მარტო დავტოვოთ. ჩემს ნათქვამს ყოველთვის ისე რატომ იგებ, როგორც შენ გინდა. İstediğin gibi anlamakta ısrar ediyorsun. ასე სხვაგვარად როგორ უნდა გავიგო ის, რომ დილა უფენი ამოხვედი და ადამიანს წასვლაში ხელს უშლი. Onun için yeterli zaten. მომისმინე ილიას.